მოგესალმებით გილოცოთ ისტორიულ გამარჯვებას. დღეს არის შემობრუნება ისტორიული მთელი საქართველოს, იმიტომ რომ თქვენ მან ნასაკირალში ორივე პირველად 2012 წლის შემდეგ 1 ოქტომბრის შემდეგ ნაციონალურ მოძრაობამ მოიპოვა ძალიან მაგარი გამარჯვებები. ეს ნიშნავს იმას, რომ საერთოდ ყველაფერი შემობრუნდა და ყველაფერი დაუბრუნდა სწორ გზას. Და ეს არის თქვენი დამსახურება, ხალხის დამსახურება მან. Ძალიან მაგარი ხალხი ყავთ მან. მაგათ გაგუკეთეს იგივე რაღაცა ცადეს, რაც 2003-ში როცა ნიღბემიანი ხალხი დაესხა ხალხს და ხალხს არ შეეშინდა და კიდე მეტი ხალხი მოვიდა და ეგ არის ძალიან მაგარი. ეს ნიშნავს, რომ ჯერეთი თქვენ გიჭერემ ხარს, მეორე ესეთი ესმით რა სად არის საქართველო და მართლა როგორ ტალენტი ხამ დაიწყო თავის დროს შეუმბრუნება საქართველოში, ეხა დავე დამოვიდა თქვენი სოფლიდა საბეგრელოდან, ჩვენი ასევე გურული სოფლიდან, ერთი გურული სოფლიდან, ერთი მეგრული სოფლიდან. Ძალიან მაგარი ხალხი ხართ და მართლა ვიცი რომ ბიჭები დაშავდნენ, ვიცი რომ ყველაფერი არ იყო ადვილი, მაგრამ ეს არაფერი არ არის. ეს არის იმხელა ისტორიული ამბავი, რაც თქვენ გააკეთეთ, რომ საერთოდ მართლა ეს ჩაიწერება როგორც საქართველოს გადარჩენის დასაწყისი და როგორც ამ ბონოტების დასასრულის დასაწყისი და ეს გააკეთეთ პირადად თქვენ, მართლა ყოჩახ რა. მართლა სიტყვები არა მაქვს, ძალიან მაგრები ხართ. მახლობელ აბა თქვენიც დაბა ეხა იზეიმეც და შემდგომ